გამარჯობა, მე ვარ სესე მესხი. დღეს სოფელ ფონას წმინდა სამების ეკლესიის შესახებ გიამბობთ. მდებარეობს ლაგოდეხში, სოფელ ფონას ჩრდილო-დასავლეთით. თარიღდება მეჩვიდმეტე-მეთვრამეტე საუკუნეებით. ეკლესია დარბაზულ ნაგებობას წარმოადგენს. აქვს ორი შესასვლელი, რომლებიც სწორკუთხაა. მოქცეულია ნახევარწრიულ თაღში. საკურთხეველი დარბაზისგან მხრებითა და შეისრული ფორმის სატრიუმფო თაღითაა გამოყოფილი. ეკლესია აგურის ხერხულა აგვარდნით არის დასრულებული, გადახურულია კრამიტით. საკურთხეველი ერთი საფეხურითაა ამაღლებული. ძირითად ღერძზე თაღოვანი სარკმელია გაჭრილი. ტაძარს დასავლეთიდან ექვტერი და სამრეკლო აქვს მიშენებული. სამრეკლო ორსართულიანია. პირველი სართული სამი მხრით თაღებითაა გახსნილი და კარიბჭის ფუნქციასაც ითავსებს. მეორე სართული ექვსკუთხა ფანჩატურს წარმოადგენს. ეკლესიას ყორე კედელი ჰქონია შემოვლებული, რომელიც ფრაგმენტულადაა შემორჩენილი. ფონას წმინდა სამების ეკლესიას 2006 წელს მიენიჭა კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი. აღდგენილია 2010 წელს. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, დამიწერეთ ლაიქები. გამოიწერეთ ჩემი გვერდი დუდუს და სესეს ფერადი სამყარო.